მოდი ახლა გამოვიკვლიოთ შრომითი ბაზარი ან შრომის ბაზარი, არაკვალიფიციური შრომის ბაზარი, რაც ნიშნავს, რომ უბრალოდ გაწვრთნილი არ არის ის ადამიანი, ვინც ამ ბაზარზეა კონკრეტული სამუშაოსთვის და როგორც ხედავთ, აქეთ არის გადათვლილი ლარებში, ანუ უბრალოდ ლარის საათში ხელფასი, რაღაც ჰიპოთეტურ საქართველოში და აქეთ არის შრომის რაოდენობა, გადათვლილი არის 1,000,000 საათი თვეში. ეხლა რას ნიშნავს ეს გრაფიკი საერთოდ? ამ შემთხვევაში მოთხოვნის გრაფიკი შეესაბამება დამსაქმებელს. მაინც მოდი იგივე ფერი ავიღოთ პრინციპში. ესე იგი, ეს არის დამსაქმებელი. ამისი მიზეზი არის ის, რომ აქ საუბარი არის შრომით ბაზარზე, რაც ნიშნავს, რომ შენ ეძებ ვიღაცას, ვისაც დაასაქმებ, შენს სამსახურში შესაბამისად, მოთხოვნა მოდის დამსაქმებლის მხრიდან. და მიწოდება მოდის პირიქით მუშის მხრიდან, ანუ მუშას დავწერ, რა თქმა უნდა, არ გულისხმობს ეს სიამდვილეში იმას, რომ მაინც და მაინც ცემენტი უნდა მოზილო, უბრალოდ ადამიანის მხრიდან, ვინც მუშაობს, ხო? დასაქმებულის, მოდი მაგას დავწერ, დასაქმებულს დავწერ, მუშა დამაბნეველი იქნება ვინმესთვის მაინც, დასაქმებული. ახლა ამ ვითარებაში ხედავთ, რომ წონასწორობა იქნება, ანუ მოთხოვნა მიწოდების გრაფიკები რაღაც გადაკვეთის წერტილს გვაჩვენებს და წონასწორული ფასი და წონასწორული რაოდენობა ამ ყველაფრის. ესე იგი, ფასი რეალურად აქ ხელფასზეა საუბარი, ხო? წონასწორული ხელფასი გამოდის 3 ლარი საათში და შეესაბამება ეს წონასწორულ რაოდენობას, რომელიც არის 22 მილიონი, ანუ ისევ შრომის რაოდენობაზეა საუბარი, ხო? 22 მილიონი საათი თვეში. ანუ შრომის რაოდენობა რას ნიშნავს? ერთი ადამიანი საშუალოდ ასე ითვლება, რომ კვირაში მუშაობს 40 საათს. რა თქმა უნდა, ძალიან ცვალებადია ეგ რეალურად. მაგრამ ოფიციალურად საშუალო, ან ნორმალური სრული განაკვეთი ეგაა, ხო? რაც ნიშნავს თვეში 160 საათს და უბრალოდ მე იმის და მიხედვით, თუ რამდენი ადამიანი მუშაობს როგორ განაკვეთზე, რაღაც 1,000,000 საათია თვეში. ახლა ვთქვათ, სახელმწიფომ თქვა, რომ იცი რა, 3 ლარი ძალიან ცოტა არის საათში, ეგრე არ გამოვა და უნდა დავაწესოთ ფასის იატაკი. ან მინიმალური ხელფასი, მოდი ორივეს დავწერ, ესე იგი. მინიმალური ხელფასი არის ამჯერად, ესე იგი, თქვათ, 1 წაანაცვლეს, ანუ 1 ლარი მოუმატეს და არის 4 ლარი საათში. ანუ ესე იგი, ფასის იატაკი დაწესდა. იატაკი. რაც, წინა ვიდეოში ფასის ჭერზე იყო საუბარი, ანუ რაღაცაზე მეტი ვერ იქნებოდა ფასი და ახლა არის ფასის იატაკი, რაც რეალურად გულისხმობს, რომ რაღაცაზე ნაკლები ვერ იქნება ხელფასი. და მოდი გავატაროთ მაშინ ეგ ხაზი. ესე იგი, ეს არის ახლა მინიმალური ხელფასი, ამაზე ნაკლები ხელფასი არ შეიძლება, რომ დამსაქმებელმა გადაუხადოს დასაქმებულს. რა მოხდება ამ შემთხვევაში? მოდი დავუკვირდეთ მოთხოვნის გრაფიკსაც და მიწოდების გრაფიკსაც და ეს გადაკვეთები რას გვეუბნება. მოთხოვნის გრაფიკის შემთხვევაში, ანუ დამსაქმებლის გადმოსახედიდან, ეს გულისხმობს იმას, რომ რადგან მეტი უნდა გადაიხადოს, შესაბამისად ნაკლები მოთხოვნა ექნება დასაქმებულებზე. ანუ ეცდება, რომ რაღაც დონეზე უფრო ნაკლებ ადამიანზე გადაანაწილოს დატვირთვა, რაღაც დონეზე მოიფიქროს, თქვათ, ავტომატიზება მოახერხოს რაღაცების, ასე შემდეგ. ბევრი რაღაც შეიძლება იყოს მანდ, მაგრამ, თავარი ის არის, რომ როგორც სტანდარტულად მუშაობს მოთხოვნა მიწოდების გრაფიკი, აქაც ეგრეა და უბრალოდ ნაკლებ რაოდენობაზე იქნება მოთხოვნა. და ამ დროს მიმწოდებლის მხრიდან და გავიხსენოთ, რომ მიმწოდებელი ამ შემთხვევაში დასაქმებული ადამიანია, ანუ ადამიანი, ვინც ეძებს სამსახურს. სურათი იქნება შემდეგნაირი. ესე იგი, მოდი ხაზსაც გავატარებ, ანუ ეს იქნება მოთხოვნილი რაოდენობა ამჯერად. და ამ დროს ადამიანები, ვინც თქვათ სამსახურს ეძებდნენ, ეგ რაოდენობა მოიმატებს, იმიტომ რომ აქამდე მინიმალური ხელფასი იყო ამდენი და შეიძლება ვიღაცას თქვათ არ უღირდა, რომ ასეთი ტიპის სამსახურში, ანუ შესაძლოა უბრალოდ არ შეეძლო უფრო მაღალი ხელფასის მქონე სამსახურში მუშაობა და ასეთი არ უღირდა. ან შეიძლება თქვათ ვიღაც პენსიაზე იყო, მაგრამ უღირდეს, რომ თქვათ ისევ ჩაეშვას ამ შრომით ბაზარში, ანუ შრომით ძალას შეუერთდეს, იმიტომ რომ უღირს ეს დამატებით 1 ლარი საათში. შეიძლება გადაწყვიტოს, რომ კვირაშიც რამდენიმე საათით მეც ვიმუშავებ, თქვათ 40 საათს და უკვე რაღაც საგრძნობლად მეტი ხელფასი იქნება თვეში. შესაბამისად, მეტი ადამიანი მოისურვებს, ანუ მიწოდების გრაფიკი ის ადამიანები, ვინც დასაქმებულები ან პოტენციურად დასაქმებულები არიან, მეტი ადამიანი მოისურვებს დასაქმებას და ეგ იქნება, სიმარტივისთვის წარმოვიდგინოთ, რომ კარგი გრაფიკია და ვთქვათ, 23-თან მოვიდა. ახლა
ეს ნიშნავს, რომ სტანდარტული გაგებით უმუშევარი იქნება 2 მილიონი ადამიანი, იმიტომ რომ 22 მილიონი უბრალოდ მოდი ასე ვიტყვი, ადამიანების რაოდენობა არ არის ეს, სხვანაირად ვთქვათ. 22 მილიონი საათი თვეში იყო სტანდარტული, წონასწორული რაოდენობა შრომის და ახლა 21 გახდა და ამ დროს 23-ის შესაბამისი რაოდენობა ეძებს სამსახურს. ანუ რეალურად 2 მილიონი საათი თვეში შესრულებული სამუშაოს ან შრომის, ეგრე უფრო კარგი იქნება თქვა, 2 მილიონი საათი თვეში შრომის შესაბამისი რაოდენობის ადამიანი ახლა იქნება უმუშევარი. როცა, რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან გამარტივებული, ხო? და ერთი კარგი მაგალითი ამის ისაა, რომ გულისხმობთ, რომ აი წონასწორობა როცა იყო, მაშინ არავინ იყო უმუშევარი, რაც ცხადია რეალურ ცხოვრებაში არ ხდება აბსოლუტურად იდეალური ქვეყანაც რომ იყოს, ხო? უბრალოდ ზოგ ადამიანს უბრალოდ არ უნდა შეიძლება მუშაობა ან არ სჭირდება, ასევე ზოგჯერ ადამიანები წყვეტენ სამსახურს და სანამ სხვა სამსახურს დაიწყებენ, ის რაღაც დრო უმუშევარი არიან და ქვეყანაში მუდმივად რაღაც რაოდენობა ეგეთი ადამიანების იქნება, ის რამდენიმე კვირა ვთქვათ. და მერე სანამ ეს დასაქმდება, სხვა ადამიანი დაანებებს სხვა სამსახურს თავს, ხო? ასე რომ ძალიან გამარტივებული მოდელია რეალურად ეს, მაგრამ თუ ამ გამარტივებულ მოდელს მივყვებით, მაშინ აი აქ არაფერი მსგავსი არ იყო, ანუ უმუშევარი ხალხი არ იყო პირობითად და აქ ახლა უცებ რაღაც რაოდენობის შესაბამისი უმუშევარი ხალხი გაჩნდა. და ასევე შეგვიძლია ხაზი გაუსვათ იმას, რომ აი ეს სხვაობა არის 1 მილიონი საათში შესაბამისი. ანუ ახლა შესრულებული შრომა თვეში არის 1 მილიონი საათით ნაკლები. ახლა მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ სანამ მოხდებოდა ეს ცვლილება, სანამ ფასის იატაკი დაწესდებოდა. ახლა მთელი აი ეს სივრცე აქამდე იყო სრული დანაზოგი. ხო, აქ ერთი რაღაცას არ გაუსვი ხაზი არის, რომ აი ეს ხაზები გრაფიკზე როგორც წესი ნიშნავს, რომ რადგან აი მაგალითად ეს ღერძი 0-დან არ იწყება, იგულისხმება, რომ რაღაც ნახტომია გაკეთებული. თუმცა აქ პრინციპში უბრალოდ ერთის გაკეთებაც შეიძლებოდა. და აქაც ნახტომია გაკეთებული, ან 0-ის ნაცვლად რაღაცა რიცხვი მოუწევს, ხო? აქ რეალურად აქ შეიძლება ყოველთვის 0 დაწერო, მაგრამ 1, 2, 3-ით კი არ არის გაგრძელებული, რაღაც ნახტომია გაკეთებული და შემდეგ 20, 21, 22 ასე შემდეგ. იმიტომ რომ რეალურად ეს რიცხვებია ერთმანეთთან შესაბამისობაში, ხო? საჭირო არაა რომ 0-დან დაიწყო მთელი გრაფიკის დახატვა და სადღაც კუთხეში გადაიკვეთოს, როცა შეიძლება მარტივად ეს ამონარიდი გააკეთო. ახლა მთელი აი ეს სივრცე აქამდე იყო სრული დანაზოგი და ეს ხაზი, ეს წონასწორული ფასის ხაზი ყოფდა, რომელი იყო მიმწოდებლის და რომელი იყო მომხმარებლის, მაგრამ ახლა რაც ხდება, არის რომ აი ეს ახალი ხაზი გვაქვს, იმიტომ რომ დაწესდა ფასის იატაკი, რაც ნიშნავს იმას, რომ ნაკლებ რაოდენობაზე არის რეალურად მოთხოვნა და თუ დაუკვირდებით, გამოდის რომ აი ახლა ეს სივრცე, ანუ აი ეს ფართობი, მთლიანად არის მიმწოდებლის დანაზოგი, ოღონდ ახლა მიმწოდებელი არის დასაქმებული ადამიანი ამ მაგალითში, ხო? იმიტომ რომ ადამიანები არიან, ვინც სამსახურს ეძებენ. შესაბამისად, მაგათთვის ეს სასარგებლო გამოდგა იმ ადამიანებისთვის, ვინც მოახერხა და არის იმ 21 მილიონი საათი თვეში შრომის შესაბამის კატეგორიაში, ხო, ხალხის. და ამ დროს პირიქით მოთხოვნა ვისაც აქვს, ანუ ეს არის დამსაქმებელი, მაგას მოაკლდა. ანუ რეალურად რაც გამოვიდა სინამდვილეში, არის რომ აი ეს სამკუთხედი დავკარგეთ. მოაკლდა უბრალოდ, ანუ ეს წარმოადგენს საერთო დანაკარგს და ისევ გავიმეორებ იგივე dead weight loss, რაც ქართულად ასე უფრო მელამაზება. და მიზეზი არის ის, რომ უბრალოდ ისევ იატაკი დაწესდა, ამიტომ რაოდენობამ დაიკლო, მოთხოვნილმა რაოდენობამ და მართალია ვიღაცებს გაუმართლათ და ვიღაცებისთვის ახლა უკეთესი მდგომარეობა არის. მაგრამ რეალურად მთლიან ბაზარზე რაც მოხდა, შეგვიძლია დავთვალოთ კიდეც, ხო? ანუ ამის სიმაღლე არის 2, ამისი სიგანე არის 1 მილიონი და ესე იგი სამკუთხედი რადგანაა 1/2, გამრავლდება სიმაღლეზე რაც არის 2, გამრავლდება სიგანეზე რაც არის 1 მილიონი, მოდი მივაწერ მლნს მაინც და გამოგვივიდა რომ ესე იგი 1 მილიონი და ახლა მთელი ერთეულები უნდა წეროთ აქ, მაგრამ ლარი და საათი მოაკლებდა თვედარჩევა, ხო, ესე იგი მილიონი ლარი და ეს ყველაფერი თვეში. აი ეს არის რეალური დანაკარგი პრაქტიკულად, ანუ არაეფექტურობა, რაც შემოვიდა ამ სისტემაში აი ესეთი ცვლილების გამო.